მოგესალმებით, ნევსალმებით ტელემაყურებლებს. ჩვენი დღევანდელი განხილვის თემა არის კონკურენციის მიმდინარე საკითხები. Საკმაოდ აქტიური არის კონკურენციის სააგენტო ამ მიმართულებით, განსაკუთრებით გამოირჩეოდა 2022-2023 წელი საკმაოდ აქტიურად დაიწყო. Ჩემი დღევანდელი სტუმარი გახლავთ ბატონი ირაკლი ლექვინაძე, კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარე. ბატონი ირაკლი, საკმაოდ როგორც ახსენე, ძალიან აქტიური არის კონკურენციის სააგენტო, რაც მისასალმებელი არის ბევრი მიმართულებით. Შეიძლება გამოყოთ ეს კონცენტრაციები, ასევე შეიძლება ვახსენოთ მომხმარებელთა უფლებების საკითხები, ასევე განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ბაზის მონიტორინგის საკითხები. Მინდა რომ აი ამ თემებთან დაკავშირებით დავიწყოთ ასე ვთქვათ განხილვა და განვიხილოთ აი რა ეგარად შევაფასოთ კონკურენციის სააგენტოს საქმიანობა ამ მიმართულებებით. განსაკუთრებით აქტუალური არის ახლა მომხმარებელთა მიმართულებით კონკურენციის სააგენტოს საქმიანობა. Წინა წელს მიღებული იქნა კანონი მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ. Მინდა კითხოთ პირველი ზოგადი, შემდეგ უფრო კონკრეტული კითხვით, ამ რა იყო, რა არის, როგორ ფიქრობთ ამ კანონის მიღების ძირითადი ასე თქვა ხელშესახები შედეგი და მეორე ძალიან გახმაურებული საქმე, US & Georgia საქმე, რომელთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო გადაწყვეტილება იქნა მიღებული კონკურენციის სააგენტოს და US & Georgia შორის. მინდა ვისაუბროთ ამ საქმესთან დაკავშირებითაც და მასში კონკურენციის სააგენტოს ჩართულობასთან დაკავშირებით და აი ორი დღეს ხუთ რო შევაფასოთ ეს. ვაკარ მოგესალმებით, ჩვენს მაყურებელს მივესალმები და მოხარული ვარო თქვენთან, როგორც ამ სფეროს კარგ პროფესიონალთან გვიწევს გადაცემა და დისკუსია სხვადასხვა საკითხებზე. სამ ძირითად მიმართულებას კურირებს ეს კონკურენციის ეროვნული სააგენტო და აღსრულების ნაწილში არის მისი მანდატი, ეს არის კონკურენციის პოლიტიკა, მეორე ეს არის ანტიდემპინგის პოლიტიკის მიმართულება და მესამე ეს არის მომხმარებელთა უფლებების დაცვა. თქვენ სწორად აღნიშნეთ, გასული წლის 1 ნოემბრიდან დაიწყეთ აღსრულება იმ კანონის, რომელიც პარლამენტმა მიიღო გასული წლის ზაფხულში. კანონი რომ კარგია, ეფექტურია და იცავს მოქალაქის უფლებებს, ეს ძალიან კარგად გამოჩნდა სწორედ აი თქვენს მიერ ნახსენები US & Georgia's case-ის მაგალითზე, როდესაც მომხმარებელს შეექმნა გარკვეული პრობლემა ტრანსპორტირების საფასურთან დაკავშირებით და ეს არ იყვნენ მომხმარებელთა დიდი ჯგუფი ამასთან დაკავშირებით გარკვეულწილად ინფორმირებულები და ამ კანონმა მოგცა ყველას საშუალება რომ მომხმარებელი დაგვეზღვია გარკვეული დანაკარგებისაგან. ეს case დღეს შეიძლება ითქვას რომ დასრულებულია იმ ნაწილში რომ ერთ თვიანი საქმის შესწავლის შედეგად კომპანიასთან გაფორმებულია პირობით ვალდებულების ხელშეკრულება და ესეც პრინციპში მინდა თქვა რომ გარკვეულწილად აჩვენებს კომპანიის პასუხისგებლობასაც რომ მან აღიარა და თქვა რომ მოდი მე ამ სხვაობებს რამაც გამოიწვია გაურკვევლობა თანხებთან დაკავშირებით თავანაზღაურებ მომხმარებლებს და ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირობით ვალდებულების ხელშეკრულება როგორც კონკურენციის ეროვნული სააგენტოსთვის რადგან მთავარი მიზანი არის არავინმეს დაჯარიმება და არავინმესთვის ვინმე სანქცირება არამედ მომხმარებელთა უფლებების აღდგენა. ამ ხელშეკრულებით პრაქტიკულად ორი მთავარი საკითხია გადაჭრილი და სამთვიან ვადაში უნდა მოიწუროს ეგ თემა 26 მარტამდე. კერძოდ ის რომ სხვაობები რაც დაუფიქსირდეთ მოქალაქეებს მოცულობით წონასა და რეალურ წონაშონის ტრანსპორტირების დროს ეს სხვაობები უნდა იქნას ანაზღაურებული 26 მარტამდე პერიოდში და გარდა ამისა მსგავსი შემთხვევების დროს, როდესაც რაღაც იცვლება და ეს მომხმარებლისთვის მნიშვნელოვანია, ამ თემის ინფორმირება მომავალში უნდა იყოს უზრუნველყოფილი, რომ მოქალაქეები არ დადგნენ გარკვეული გაუგებრობების წინაშე, რასაც ამ შემთხვევაში ჰქონდა ადგილი. საბოლოო ჯამში გეტყვით, რომ სტატისტიკაზეც იყო საუბარი, 31 იანვრის მდგომარეობით 122 განაცხადია შემოსული სამთვიან პერიოდში კონკურენციის ეროვნულ სააგენტოში, 70 საქმეზეა დაწყებული საქმის შესწავლა, 14 პირობითი ვალდებულების ხელშეკრულება გვაქვს გაფორმებული, ერთ შემთხვევაში დარღვევა დადასტურდა და კომპანიის მიცემულია ოპტიმალურობა და რომ ეს დარღვევა აღმოფხვრას თუ არა დაექვემდებარება საჯარიმო სანქციებს, ეს ონლაინ ვაჭრობის ერთ-ერთი საკითხია და ერთ შემთხვევაში არ დადასტურდა დარღვევა, ესეთი სტატისტიკა გვაქვს ამ მიმართულებით, რაც ფიქრობ, რომ მომხმარებელი ძალიან აქტიურია ამ კანონის მომხმარების ნაწილში და ჩვენ ყოველთვიურად ვაქვეყნებთ სტატისტიკას, რომელიც აი მომხმარებელთა უფლებების დაცვას ემსახურება და ფიქრობთ, რომ ამ საკითხს აქტიურად გავაგრძელებთ 2023 წელსაც. ბატონი ირაკლი, ძალიან საინტერესო არის ეს განსაკუთრებით პირობით ვალდებულების ნაწილი, რაც ახსენეთ. პრინციპში ეს ფიქრობ, რომ იმის დასტური არის, რომ საკმაოდ ეფექტური არის ერთის ხრევ კანონი, მეორის ხრევ სააგენტო, მისი აღსრულების ნაწილში, რაც შეეხება მომხმარებელთა უფლებების დაცვას.
იმ ხრო რომ მიმდინარე საქმეები რომელიც მაგალითად შეიძლება შეეხებოდეს მოხარებელთა უფლებებს ისინი სრულ შეიძლება დასრულდეს თქვათ ერთ მაქსიმუმ შეიძლება ორ თვეშიც კი ეს არ გადაიზარდოს აუცილებლად თქვათ სასამართლო რავალწლიან დავებში ეს მიუთითებს იმაზე რომ კანონი მუშაობს განსაკუთრებით სააგენტო აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით და მისასალმებელი არის აი ამ მექანიზმის ესეთი ეფექტიანობა მინდა გადავიდე შემდეგ საკითხზე რაც შეეხება მონიტორინგის საკითხს საკმაოდ აქტუალური არის ერთ-ერთი აქტუალური საკითხი, რომელზეც როგორც ვიცი, უკვე დაწყებული არის, არ ვიცი რა ეტაპზე არის გასული მონიტორინგი და კვლევა ამ მიმართულებით, თუმცა სხვადასხვა სფეროში, თქვა ბანკების მიერ, სხვადასხვა პროდუქტის შეთავაზება მოხარებლებისათვის, როგორც ვიცი, ეს ერთ-ერთი აქტუალური თემა არის თავად სხვადასხვა სექტორის მონაწილეებისათვის, ისინი მიიჩნევენ, რომ თქვა ბანკებმა არ უნდა მისცენ გარკვეულ სუბიექტებმა არ უნდა მიანიჭონ თქვათ მათთან აფილირებულს სხვადასხვა კომპანიებს ერთგვარი უპირატესობა როდესაც მომხმარებელს თავაზობენ ხელშეკრულებას საბანკო მომსახურების ხელშეკრულებას რა ეტაპზე არის ამ მიმართულებით კონკურენციის სააგენტოს თქვათ მოკლევა ამ ეტაპზე კონკურენციის სააგენტო რამდენიმე ბაზრის მონიტორინგის ახორციელებს და შეფასებას ერთ-ერთი მათგანი არის სწორედ სადაზღვო პროდუქტების შეთავაზება რეალიზების ბაზარი საბანკო დაწესებულებებში და ამ მონიტორინგ საფუძვლად დაედო ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის ანგარიში არსებული ჩანაწერი, სადაც საუბარია რომ შესაძლოა ამ სფეროში კონკურენციის შეზღუდვის ფაქტები გამოწვევა რჩებოდეს და გარდა ამისა ჩვენ მოგმართა დაზღვევის კავშირმა, რომელიც აერთიანებს ძირითად უმრავლეს სადაზღვო კომპანიებს, რომლებიც ბანკებთან არ არიან აფილირებულები. ჩვენ ეს დავიწყეთ გასული წლის ბოლოს, ამ ეტაპზე ჩავატარეთ პირველი საკომუნიკაციო შეხვედრები სადაზღვო სექტორის წარმომადგენლებთან, დარგობრივი ასოციაციის წარმომადგენლებთან, მათ შორის დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურთან, რომელიც ძირითად რეგულირებელია ამ სფეროში და არა კონკურენციის ნაწილში და ასევე კოორდინაცია არის აქტიური საქართველოს ეროვნულ ბანკთან, იმიტომ რომ ეს ეხება საბანკო სექტორში არსებული ვითარების გარკვევას. მონიტორინგის პროცესს ჩვენ განსაზღვრული გვაქვს 6 თვიანი პერიოდი, რა პერიოდშიც უნდა გავაკეთოთ ამ ბაზრის ძირითადი ანალიზი და დავინახოთ პრობლემატიკა რეალურად სად არის. მიუხედავად იმისა, რომ ამ სფეროში არის რეგულაციები და საბანკო სექტორში მინიმუმ 3 არჩევანის საშუალება უნდა მიეცეთ სადაზღვო კომპანიების თვალსაზრისით მომხმარებელს, როგორც ჩანს ეს მაინც ვერ მუშაობს ეფექტურად და საჭიროა შესაძლოა უფრო მნიშვნელოვანი ცვლილებები. ამიტომ ჩვენი 6 თვის თავზე ჩვენმა მონიტორინგმა უნდა აჩვენოს ერთის მხრივ თუ არის პრობლემა კონკურენციის გამდებლობასთან მიმართებაში შესაბამის ნაბიჯი გადავდგათ და თუ გამოიკვეთება კონკრეტული ეკონომიკური აგენტები მოკლების ნაწილიც გავაგრძელოთ ამ მიმართულებით და ყველა ვარიანტი ალბათ იქნება რეკომენდაციების პაკეტი, რომაც ამ ბაზრის მეტი კონკურენტუნარიანობა უნდა უზრუნველყოს. გარდა ამისა, დღეს ჩვენ რამდენიმე მონიტორინგსაც ვახორციელებთ, ეს ეხება თხილის ბაზრის მონიტორინგს, ეს ეხება საავტომობილო საწვავის ბაზრის მონიტორინგს, ოღონდ თხევადი და ბუნებრივი აირის საწვავის მიმართულებით, რადგანაც თქვენ სკახსოთ, რომ ბენზინ, დიზელის მიმართულებით ჩვენ გასული წლის აგვისტოში დაასრულეთ მონიტორინგი და მოკლევაზე გადავედით და ასევე გვაქვს მონიტორინგი ძირითადად ეს სამი მონიტორინგია, რომელიც ამ ეტაპზე ხორციელდება ჩვენს მიერ. ჩემი ძალიან საინტერესო არის საავტომობილო ბაზრის მონიტორინგთან დაკავშირებით შედეგები, რაც წინა წელს დაიდო. ანუ ერთი ძალიან საინტერესო მოვლენას ჰქონდა ჩემი აზრით. ადგილი, როდესაც თქვათ, საერთაშორისო ბაზრებზე გარკვეული ვარნა იყო ფასების რა შეიძლება თქვათ საავტომობილო საწოს, თუმცა ეს ფასი ვარნა ფასებისა არ ასახულა, ასე რომ თქვათ, გარკვეულ პერიოდის განმავლობაში ქართულ ბაზარზე. Ну ак ахсна შეიძლება იყოს სხვადასხვა შეიძლება ვთქვათ რომ ეს ყო ფასების პარალელიზმის თემა მოიყვანოთ და შეიძლება ასე თუმცა სააგენტოს ჰქონდა საკმაოდ საინტერესო დასკვნა მიმართულებით საკმაოდ საფუძვლიანი დასკვნა მიმართულებით მინდა ვისაუბროთ აი წინა წლის მონიტორინგის შედეგები რა ხელშესახები შედეგი გამოიღო ასე თქვათ სააგენტოს მიერ აი ამ ბაზრის მოკლევამ, საავტომობილო საწოლის ბაზრის მოკლევამ და ხო, აი შედეგებთან დაკავშირებით. თქვა როგორც აღნიშნეთ, 2022 წელი გამოირჩეოდა მაღალი турბულენციით, ნავთობ პროდუქტების მიმართულებით და ამის განმაპირობებელი ფაქტორები ყველამ ვიცით. პოსტპანდემიური პერიოდი, ომი ჩვენს რეგიონში და ესე შემდეგ. პიკური ფასები ნავთობ პროდუქტებზე და საერთაშორისო ბაზარზე ფიქსირდება მარტის თვემდე პერიოდში. ეს არის პერიოდი, როდესაც ასევე ადგილობრივი ვალუტის კურსი დოლართან მიმართებაში ძარი ფიქსზე და დაახლოებით 3.40 ლარის ფარგლებშია და საქართველოშიც დაფიქსირდა ისტორიული ფასები სხვადასხვა ტიპის საწვავზე. მარტის თვიდან იწყება უკვე გაიაფების პროცესი.
da ჩვენ მონიტორინგი რომელიც უკვე რამდენიმე წელია მიმდინარეობდა საავტომობილო საწოლის ბაზარზე და ჩვენ წინა დასკვნებსაც თუ ნახავთ სადაც ბაზარს ვაფასებთ როგორც აქტიურს და კონკურენტულს 2022 წელია იყო განსხვავებული ქცევით გამორჩეული ბაზარზე და ეს ერთი მხრივ უკავშირდებოდა რუსეთიდან საწოლის იმპორტის შემთხვევაში გაიაფებული იმპორტის შემოდინება ოპტიმალურ დროში არ აისახა საწოლო ბაზარზე ეს იყო ერთი მიმართულება როდესაც რი კომპანიებს შეეძლოთ კონკურენტული ოპერატორების მოპოვება და უფრო აქტიური კონკურენცია სხვა კონკურენტებთან და მეორე მხრივ ევროპიდან საწოლის იმპორტის შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ საბაჟო საწყობიდან საწოლის რეალიზაცია მარტი აპრილის თვეში მაგალითად 75-იან 15-თეთრიანი სხვაობით კონკურენტ კომპანიებზე, როდესაც ვიდრე შედიოდა საკუთარ ქსელში და ეს პროცესი გაღრმავდა ივნის-ივლისის თვეში, როდესაც ამ სხვაობამ შეადგინა 95 თეთრი. Ეს ორი საკითხი აღმოჩნდა ჩვენთვის საკმარისი საფუძველი და გარდა ამისა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინფორმირების შედეგად მან მოგცა რეკომენდაცია, რომ ამ პროცესების შემდეგ გადავსულიყავით მოკვლევის პროცესზე, რადგანაც მოკვლევა დაწყებულია სავარაუდო არაკეთილის ინდიციერი ქცევის ან სავარაუდო შეთანხმების მიმართულებით. Ხომ არ უკავშირდებოდა აი ეს პროცესები კონკურენტებს შორის გარკვეულ წილად გარიგებას. Ამ ეტაპზე მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს მოკლევის პროცესი არის დასკვნით ეტაპზე. Ჩვენ სავარაუდოდ თებერვლის ბოლოსკენ პირველად შედეგების გასაჯაროებასაც მოვახდენთ. დაგვრჩა ეკონომიკური ანალიზი დასრულებულია, დაგვრჩა სამართლებრივი შეფასების ნაწილი და ასევე მუშაობთ რეკომენდაციებზე, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ამ ბაზრის კიდევ უფრო მეტი გამჭირვალება, კონკურენტული არენობა და რაც თქვენ ახსენეთ, აი მოქალაქეების მთავარი შეკითხვა, როდესაც ძვირდება საწოლი მომენტალურად ძვირდება, როდესაც იაფთება დაგრძელებული პერიოდი რა პერიოდში შეიძლება სათანადოდ არ ხდებოდეს ასახვა და რა პროცესებს აქვს ადგილი ჩვენ აღწევთ რომ ამ მოკლევ შედეგებით ობიექტურად გავცეთ ამ თავად კითხვის პასუხი. ბატონო კი მინდა გადმოვიდეთ შემდეგ კითხვით რომელიც შეეხება საკუთარ საინტერესო ცვლილებები შევიდა კონკურენციის შესახებ კანონში ეს თორსტები 2021 წლის პერიოდში ამოქმედა და განსაკუთრებით საინტერესო არის მიმართულებები რაც შეეხება კონცენტრაციებს ასევე სექტორალურ რეგულატორებს ასე რომ ვთქვათ და ურთიერთობებს კონკურენციის სააგენტოსა და სექტორალურ მარეგულირებელ შორს. პირველი, კონცენტრაციებთან დაკავშირებით, რამდენიმე დღის წინაც გამოქვეყნდა სააგენტოს მიერ სტატისტიკა, როდესაც 5000-ზე მეტი კონცენტრაცია შემოწდა, მათ შორის უმრავლესობა თქვათ არექცეოდა იმ ზღვრებში შესაძგენილი არის კანონით, თუმცა ასევე გამოვიდა შემთხვევები, როდესაც სუბიექტებს უნდა მოემართათ თქვენთვის, მაგრამ არ მოგმართეს. როგორ ფიქრობთ? რა არის ამ არ მომართვის ზერითადი მიზეზი, ასე ვთქვათ, ნაკლები ინფორმირებულობა, ვთქვათ, სუბიექტებს შორის თუ იმის მოლოდინი რომ ვთქვათ, მაგალითად ჩვენ ახლა ეგ გავაკეთებ გარიგებას და სააგენტო ვერ დაიჭერს ამას. აი, როგორ ფიქრობთ ამის მიზეზი? განახლებულმა კანონმდებლობამ ჩვენ მოგცა საშუალება რომ უფრო ეფექტური კონტროლი განვახორციელოთ საქართველოში ეკონომიკური აგენტების გაერთიანებაზე. თქვენ კითხვაზე პასუხი ალბათ მაინც ის არის რომ უფრო კანონი ერთი წელია ძალაში, ერთ წელზე ცოტა უფრო მეტია და ალბათ აქ საკითხი ხება უფრო ნაკლებ ინფორმირებულობას, ჩვენ შემთხვევაში ეკონომიკური აგენტები და შემსხედველი ეკონომიკური აგენტია მთავარი პირი, რომელიც კონტროლის მოპოვებას ახორციელებს სხვა ეკონომიკურ აგენტზე, ალბათ მათ მეტი იურისტება, მეტი ინფორმაცია უნდა მოიძიონ ამის შესახებ, რომ საქართველოში არის ესეთი რეგულაცია, თუ ორი კომპანიის ერთობლივი ბრუნვა, რომლებიც ერთიანდებიან, აღემატება 20 მილიონ ლარს და თითოეული არის არანაკლებ 5 მილიონ ლარზე ლარი, ასეთ შემთხვევაში სავალდებულო შეტყობინებას ექვემდებარება ჩვენთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ სწავლობთ კონცენტრაციის გავლენას კონკურენტულ გარემოზეებში შესაბამის ბაზრებზე და ვიღებთ გადაწყვეტილებას. გასულ წელს მაგალითად ჩვენ 20000-ზე მეტი კონცენტრაცია გადავამოწმეთ. ძალიან ეფექტური მექანიზმი გვაქვს საჯარო რეესტრთან ერთად, როდესაც ყოველ კვარტალურად მოვიდა საქართველოს რეგისტრირებული კონცენტრაციები და ჩვენ შემდეგ ამ პარამეტრების მიხედვით ვაკეთებთ გაფილტრას. აქედან ორი კონცენტრაცია მოვიდა, რომელიც ჩვენთან შეთხოვებების გარეშე გაკეთდა და ეკონომიკური აგენტები დაჯარიმდნენ და თავიდან დაევალათ განცხადების წარმოდგენა სააგენტოში. ოთხი შემთხვევა იყო, როდესაც თავად აგენტებმა მოგმართეს, რომ გეგმავთ კონცენტრაციას და მოდი გავაკეთოთ შეფასება ამასთან დაკავშირებით. ეხლა ბოლო მონაცემები გვაქვს, თქვენც ახსენეთ, 5000-ზე მეტი იყო მეოთხე კვარტალში 2022 წლის რეგისტრირებული კონცენტრაციების მოცულობა და ხუთი შემთხვევა, სადაც ჩვენ ვარაუდობთ, რომ ჩვენთან შეტყობინების გარეშე განხორციელდა კონცენტრაცია. ახლა მიმდინარეობს ამ კომპანიებთან კომუნიკაციები, თუ გამონაკლის პარამეტრებში ისინი არ ჩნდებიან და ეს ეხება მაგალითად მცირე წილის შეძენას, რომელიც კონტროლის მოპოვებას არ ემსახურება, მაგალითად ურთიერთდაკავშირებული პირები არიან და აქედან გამომდინარე ეს დაშვებულია ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით, ბუნებრივია საქმეების წარმოება გაგრძელდება ამ მიმართულებით. შემსხვევლები სამწუხაროდ დაჯარიმდებიან, თუმცა ვითვალისწინებთ ჩვენ იმას, რომ
კანონი ახალია, ინფორმირების ხარისხი შეიძლება ჯერჯერობით აკლებია და ჩვენ მაქსიმალურად საუბრობთ ეკონომიკურ აგენტებთან და ნუ საჯარიმო სანქციები აქ არის, არ არის, არ ვიყენებთ მაქსიმუმს, ვიყენებთ ძალიან მინიმალურ პარამეტრებს იმისთვის, რომ მომავალში მსგავსი საკითხების პრევენცია განხორციელდეს. Urmăsim apoba, stumnobisatvis, temele საკმაოდ საინტერესო არის დრო როგორც ყოველთვის არაზუსტ საკმარისი, იმედი მაქვს რომ ჩვენ შევძლებთ რომ შემდგომში კიდევ თქვათ მაგალითად ახალი მოკლების შედეგების მიხედვით კიდევ ერთხელ თქვათ მაგალითად განვიხილოთ ეს საკითხები. Ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. Მადლობა თქვენ დასრულებულია ჩვენი ცემა, მადლობა ნამდვილად.